დემოკრატია გვინდა. დემოკრატიულ ქვეყანაში მუშაობა არის ჩემო კარგო. ყველა ვართ მოქალაქე, ყველას უნდა გვქონდეს ჩვენი უფლებები. აქ კი არა ჩემთვის, საყარდელოში ასე რომ დავწაშნელი. ერთი მეორეს კი აღარ ვხილავ და რატო? ცხოვრება ისე მიეყონა ახალში, თვითონ თუ ეს და მის გვერდში მდგომს, ის უკვე ვეღარ უყურებს. აი, ასე ვთქვი ამ ხალხს ჩემო. რა დააშავა ოთხმა ადამიანმა ექონიზეს. დანარჩენი 90 ხო გაკეთებდა. მაგრამ არ აქვს ამას იმის საშუალება, რომ სოლიდარობა გაუწიოს. ეშილა ვაიმე, ხო არ გავს ეგ ჩემ ოჯახს რომ ასე მოვიდეს. ეს არის სოლიდარობა, რომ ერთმანეთს ეხილებით ეხლა საქართველოში გაწყდა შვილო, არ არის. ეს არ არის ადამიანი, ეს უკვე ტანჯვა არის ადამიანების სულიერი, სულიერი ტანჯვა. ეს არ არის სიცოცხლე. მოდის ადამიანი და მეუბნება რომ მშივა, მაჭამე რა იქნება. ვეტყვი მოდის ხვალ მოგიტან, ზეგ მოგიტან და სად აქ არ ვის კვირაები და თვეები. გული დაგეწვება შვილო, ადამიანი ხო ხარ, რაც თქვი არ აჭამო. უნდა აჭამო, მაგრამ ეს ხო ერთია და 60-70% რომ ასე იქნება. რამდენ უნდა აჭამო?.